აქ ხდება სრული ილუსტრაცია იმისა, თუ როგორ გაყიდა ბიძენოვიშვილმა სამშობლო, რომელიც რა თქმა უნდა წარმოადგენს პუტინ ნაცვალს კრემლის წარმომადგენელ საქართველოში. ეს მორგი გადაღობა შეთანხმებულია რუსეთის გენერალურ შტაბთან და მიცემულია აქედან პირობა, რომ არავითარი დისკომფორტი მათ ამ გადაღობის პროცესში არ შეექმნებათ, იმ დონეზეც კი, რომ კამერების ჩხაკუნმა არ შეუშალოს ხელი რუს ოკუპანტებს, რომლებიც იქ ქართულ მიწას თხრიან და ღობავენ. საქართველოს თუ რამე დაემართა, ეს პრობლემა არ არის, იმიტომ რომ საქართველო მათ საბანკო ანგარიშია, ნაწილს გადაუფორმებენ პუტინს, ნაწილს გააფორმებენ ოფშორებში, ნაწილს შეიტანენ შუშ სასახლეში, ნაწილს საერთოდ გაიტანენ აქედან. ამიტომ ჩვენ უნდა გავიტანოთ ივანიშვილის რეჟიმი და ეს იქნება უკვე განთავისუფლების დასაწყისი.